აქნა. ქვეყო ჟურნალისტი შეხედეთ, რა თქმა უნდა, ჩემი დავალება შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართ აბსოლუტურად მართალ სამბოს ბატონო ვახტანგი იყო, რომ ჩვენი მოქალაქეების სისხლი არ დაიღვაროს. რა თქმა უნდა, ეს არის ჩემი მოვალეობა. ისევე როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს მოვალეობა ნებისმიერ შემთხვევაში სასჯელის გარდაუვალობა იყოს აღსრულებული და მერწმუნეთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ დავალებას შეასრულებს. თქვენ თუ გონიათ, რომ მსგავსი საკითხებით თქვენ რაღაც წინააღმდეგობას გააჩენთ ჩემსა და შინაგან საქმეთა მინისტრს შორის, არ ცდილობთ აშკარად? არ გამოგდით, მაგრამ ცდილობთ. ამ კითხვაზე პასუხობთ. ესე იგი, ჩემი დავალება იყო მაშინ, ეს იყო აბსოლუტურად ლეგიტიმური და სწორი დავალება, რომ ჩვენი მოქალაქეების, მშვიდობიანი მოქალაქეების სისხლი არ უნდა დაღვრილიყო. ამასთან ერთად, რომ სასჯელის გარდაუვალობა უნდა დადგეს და დადგება ძალიან.